წარმოგიდგენთ ჩვენი საბჭოს წევრებს, ბაზილ შატილიშვილი, იან თაძე, ნათია კუპრაშვილი, ნათია კაპანაძე, ზვიად ქორიძე, ზვიად დევდარიანი, თამაშ ჯოლოგუა, ნინო ბექიშვილი და არნოლდ სტეპანინმა დროებით დაგდოვა. ალბათ შემოვა აუცილებლად. დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ესეთი ფორმა გვაქვს ჩვენ მუშაობის დაახლოებით 5-7 წუთი რომ ისაუბროთ თქვენს კონცეფციაზე, თქვენს ხედვაზე და ამის შემდგომ იქნება კითხვა-პასუხი და უბრალოდ დაგვიტოვებთ დროს რომ დაგისვათ კითხვები. დიდი მადლობა და მადლობთ. მოგესალმებით. გაცნობით დავიწყეთ, მე ახლა ვარ გენო გელაძე, იურისტი, განათლების დოქტორი, მუშაობ სამოქალაქო სექტორში, ეხლა რომ მოდაშია მოკლედ, მაგრამ მაშინაც მუშაობდი, როცა მოდაში არ იყო სამოქალაქო სექტორი 2003 წლიდან, როცა ხელკეტებით აღსტევდნენ ამის. მაქვს გამოცდილება საკმაოდ დიდი ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით, სახელმწიფო ორგანოებთან ურთიერთობის, ეს არის ბიუჯეტის მონიტორინგი, კარგი მართლობის მხარდაჭერა, ასევე ძალიან კარგი გამოცდილება მაქვს დაგროვილი მედია ორგანიზაციებთან ურთიერთობის კუთხით, ეს არის როგორც დამოუკიდებელი მედიებთან ურთიერთობა, იგივე დონორებთან კომუნიკაცია, საგრანტო პროგრამების შემუშავება, რამდენი პროგრამის მართვის გამოცდილება, ასევე განსაკუთრებით ეს აჭარის ტელევიზიის და რადიოს სტატუსთან უსტატუსობის პრობლემასთან დაკავშირებით 2010 წლიდან მე პირადად აქტიურად ვიყავი ჩართული, ამის ვიყავით ინიციატორები 2010 წლიდან მოყოლებული სხვადასხვა კვლევების, კანონპროექტის მომზადების, ინიციატივების შემუშავების და ასე შემდგომ, თუმცა მნიშვნელოვანია რომ ვერ მოხერხდა 2010 წლიდან რამდენიმე თვის წინა პერიოდამდე სტატუსის განსაზღვრა და ეს ტელევიზია და რადიო სტატუსს მოაწყებლა, თუმცა ეხლა ეს პრობლემა მოგვარებულია და სწორედ აქედან გამომდინარე ჩემი დაინტერესებაც საზოგადოებრივი მაუწყებლის სისტემის სტრუქტურით, განვითარების ეტაპებით, სწორედ ამან გამოვიწვია დაახლოებით 2011 წლიდან უკვე ვაკვირდებოდი საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობას. კონცეფცია, რომელიც წარმოგიდგინეთ, ხა იმის ასე ვთქვათ, თხრობას არ დავიწყებ, შევეცდები რომ მოკეთ მოგახსენოთ დამოკიდებულება ჩემი, რომელიც გამომდინარეობს ერთი მთავარი მიმართულებიდან. ეს არის რა, რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა პრობლემა, რაც საზოგადოებრივ მაუწყებელს უკავშირდება და ეხლა არ დავიწყებ იმის მეყოლას რა პრობლემებია, იმიტომ რომ ზოგადად ცნობილია, ხო? ეს გამომდინარეობს მართვიდან, სტრატეგიიდან, არასწორი მენეჯმენტიდან, ჩემის აზრით. იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი კარგი საქმე კეთდება, ძალიან ბევრი ვერ კეთდება, ის რომ საზოგადოებრივ მაუწყებელი თავის ეს მისიას ვერ ამართლებს, ეს მაინც ვფიქრობ, რომ არის უფრო მენეჯმენტის არასწორი დაგეგმვის პრობლემა. საინტერესო რამ არის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს გააჩნია მოგეხსენებათ სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც 2011 წელს იქნა მიღებული. დოკუმენტი თავის რო საინტერესოა, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ არის, რომ ამ დოკუმენტში ჩამოთვლილი არის სუსტი მხარეები. საკმაოდ ცლად, რაც იყო 2011 წელს, მაგრამ ამავე დოკუმენტში არაფერი აღარ არის ნათქვამი შემდგომ ამ სუსტი მხარეების გაუმჯობესებაზე. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ არის რაღაც გეგმები, არის რაღაც აქტივობები დაფინანსებული, განხორციელებული, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ პირდაპირ გამომდინარეობს სუსტი მხარეების გაუმჯობესებისკენ. და ეხლა რა მივიღეთ, რომ მართლობითი სისტემა ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ინფორმაციის წყაროს წარმოადგენდა საზოგადოებრივ მაუწყებლის ოფიციალური ვებგვერდი და პირადი კონტაქტები, რათა მივიღო ინფორმაცია არსებული მდგომარეობის შესახებ და არა ეხლა სხვათა შორის როცა გამოცხადდა კონკურსი, არამედ შევეცადე რომ ინფორმაცია მივიღო ჯერ კიდევ 2011 წლის შემდგომ, რაც დავიწყეთ მუშაობა აჭარის ტელევიზიის და რადიოს საზოგადოებრივ მაუწყებლად გარდაქმნაზე, იმიტომ რომ გვაინტერესებდა მოდელი, როგორ მუშაობდა საქართველოში და არა მარტო საქართველოში. და შესაბამისად ის მენეჯმენტის ან მართვის პრინციპები საკმაოდ კარგად არის ცნობილი ჩვენთვის. იმაჩნია რომ პირველივე ეტაპზე აუცილებელი არის რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის მართვა მენეჯმენტს უნდა ჩაუტარდეს პროგრამული აუდიტი, ფინანსური აუდიტთან ერთად. ამას გენერალურად დიაგნოსტირება დავარქვათ, რათა გამოვლინდეს გასული პერიოდის და დღევანდელი მდგომარეობის მართვის ნაკლოვანებები, მიღწევები, სუსტი მხარეები, გასაუმჯობესებელი მიმართულებები. ჩემის აზრით მნიშვნელოვანი რა არის, რომ ვერც პრიორიტეტებს შევიმუშავებ ნორმალურად, ვერც საზოგადოების მოთხოვნილება იქნება დაკმაყოფილებული, თუ კი მართვის სისტემა არ გაუმჯობესდება და ამისი უპირველესი გზა რა არის, რომ სტრატეგიული დოკუმენტი უნდა გაუმჯობესდეს და მართვის სისტემა უნდა დაიხვეწოს. სტრატეგიული დოკუმენტის გაუმჯობესებისთვის მე იმაჩნია, რომ აუცილებელი არის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის სიკეთე ყველამ თანაბრად უნდა მიიღოს და მივიღოთ იმის მიუხედავად, ვინ სად ცხოვრობს. ეს უნდა დავიწყოთ რიცი, იგივე ნდობის აღდგენა,
თუნდაც ხო აღდგენა თუ გაუმჯობესება არის ახლა შეიძლება აღდგენათლად რთული ნათქვამია. უნდა დავიწყოთ რითი რომ ჩართულობა სტრატეგიის მომზადების პროცესში და პრიორიტეტების განსაზღვრაში. აქ ძალიან საინტერესო რამ არის რომ დღემდე პრიორიტეტების განსაზღვრა ეს იყო თითქოს რაღაც დახურულ სივრცეში. არა და კანონი ავალდებულებს საზოგადოებრივ მაუწყებლობას იგივე სამერო საბჭოს რომ ეს გააკეთოს ეგრეთ წოდებული საჯარო ადმინისტრაციული წარმოების წესით, ანუ პროცესში ჩართოს ყველა დაინტერესებული პირი. მე იმაშინია რომ სამერო საბჭომ ეს საშუალება უნდა გამოიყენოს ჩართოს არა მხოლოდ ეს ვთქვათ რომელიმე ქალაქში და დედაქალაქში თავმოყრილი აქტიური ადამიანები, არამედ უნდა ჩაერთოს ყველა რეგიონი. მე ვფიქრობ, ჩართულობის ფორმა არის ძალიან ბევრი, ეხლა ამაზე არ შევჩერდები, თავარია ნება არსებობდეს, თორე როგორ შეიძლება ჩავთოთ, არც ამას დიდი ფინანსები დაჭირდება, არც დიდი დრო თუნდაც შეიძლება დაახლოებით ერთ კვირაში ჩართო თითქმის ყველა რეგიონი ძალიან ცივ დანახარჯებით. და ეს ჩართულობა რაც გამოიწვევს, პირველ რიგში ანგარიშვალდებულების გაზრდას, მეორე დაინტერესებას საზოგადოებრივ მაუწყებლის განვითარებისადმი, იმიტომ რომ პირადად მე მაგალითად რომ მქონოდა სურვილი, არ ვიცი რანაირად ან როდის შეიძლება ჩართულიყავი ამ პროცესში. ამაზე არ გავგრძელდები, ანუ თუ იქნება კითხვები შედგომ დავუძლებთ, იმიტომ რომ ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ეხლა მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის მართლობის სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს იმდაგვარად, რომ ყველა სატელევიზიო და რადიო არხს ერთიანი სტრატეგიის ფარგლებში ქონდეს დამოუკიდებლად განვითარების საშუალება. ეხლა ეს შეიძლება თუ არა, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს როგორ. ავიღოთ ეგეთი რამ, რომ დღეს გვაქვს მართლობის გარკვეული მოდელი, რომელიც მუშაობს კარგად თუ ცუდად. მე ვფიქრობ, რომ იგივე სამეურვეო საბჭო დირექტორთან ერთად თუ როდის ეს შეიძლება დეტალებზე ვიმსჯელოთ, უნდა ჩამოყალიბდეს თუ რა სტრუქტურული ერთეულები ჭირდება. რა თქმა უნდა, მას შემდეგ, როცა სტრატეგია ექნება, ანუ რისი მიღწევა სურს, იგივე 5 წლის განმავლობაში თუნდაც. აი ამ სტრატეგიის ფარგლებში უნდა ჩამოყალიბდეს რა ადამიანური რესურსები ჭირდება მართლ რგოლში, რა სამსახურები ჭირდება, რა იმართულეები ჭირდება და ამის მიხედვით უნდა შეიმუშაოს საჭირო რესურსების ნუსხა. უნდა შეიმუშაოს კომპეტენციები თუ რომელი იმართულებაზე რამდენი ადამიანი ჭირდება და რა კვალიფიკაციის მქონე და ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ჩავატაროთ, როგორც გითხარით, ეს დიაგნოსტირება, რომლითაც გამოვლინდება დასაქმებული თანამშრომლების შესაბამისობა მოთხოვნებთან, არსებულ დათმობ კომპეტენციებთან, იმიტომ რომ თუ კი საზოგადოებრივ მაუწყებლის მმართველი რგოლი ჩათვლის, რომ მას ჭირდება მაგალითად გარკვეული რაოდენობის თანამშრომელი, უკვე ჩამოყალიბებულია იმაზე, რომ რა პროდუქციას ქმნის თვითონ და რა პროდუქციას გააკეთებინებს იგივე გარე სტუდიებს, ანუ სერვისებს, აი ამის შემდგომ უკვე უნდა განისაზღვროს ის საჭირო რაოდენობები, საჭირო სტრუქტურები და ამის შემდგომ რა უნდა გააკეთეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა მხოლოდ მმართველი რგოლი. თავისთავად ბუნებრივია ეს პრობლემა ანალოგიურად კავშირშია აჭარის ტელევიზიასთან და რადიოსთან, იმიტომ რომ რაღაცნაირად გავს ეს ორი ორგანიზმი ერთმანეთს ადმინისტრაციული პერსონალის სიმრავლით, ესე რომ ვთქვათ, შემსრულებლების არასწორი რაოდენობით განსაზღვრით. და რას გულისხმობ ამაში? მაგალითად იმაჩნია, რომ მმართველი პერსონალი უნდა შეერჩეს საჭიროების შესაბამისად რაოდენობას. მაგალითად ის, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენ ვნახავთ, რომ არსებობს დირექტორის მოადგილის მრჩევლის თანაშემწე. ამდაგვარი იმართულებები ეხლა კონკრეტულ საზოგადოებრივ მაუწყებლობას არ გულისხმობ ეხლა თანამდებობის დონეზე. არ უნდა არსებობდეს თავისთავად, ხო? გარდა ამისი, მე მინდა მოკლედ რომ ჩავეტიო და თქვენი დრო არ წაგართოთ ბევრი. მინდა რომ შევეხოთ დაფინანსების საკითხს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ დაფინანსება ეს არის 14% შიდა პროდუქტის და აქედან ვიღაცებს გონიათ, რომ გაიზარდა საზოგადოებრივ მაუწყებლობის დაფინანსება. არ გაზრდილა, სხვათა შორის ის დაფინანსება, რაც გაიზარდა, პირდაპირ არის აჭარის ტელევიზიის და რადიოსთვის განკუთვნილი თანხა 15%-ის ფარგლებში. პროცენტულად გაიზარდა. კი, პროცენტულად გაიზარდა, მაგრამ პირდაპირ წავიდა, ხო, დაფინანსება აჭარის ტელევიზიის და რადიოსათვის. და მე რას გულისხმობ, რომ ის ინფორმაციის წყარო, რაც მე მქონდა ამ შემთხვევაში ოფიციალურ ვებგვერდზე საზოგადოებრივ მაუწყებლის სამწუხაროდ ვერ იძლევა დასკვნის გაკეთების საშუალებას, მაგრამ იძლევა ზოგადი შეფასების საშუალებას. და რას გულისხმობ ამაში? არსებობს მოგეხსენებათ გასული პერიოდის ანგარიშები, არსებობს მიმდინარე წლის ბიუჯეტის, თუმცა თუ მე მეტყვის, რომ მიმდინარე წლის ბიუჯეტი წამოღებულიც კი მაქვს, რომელიც მხოლოდ მსხვილ ციფრებს მოიცავს და იგივე თუნდაც სხვადასხვა ხარჯი რამდენიმე მილიონი როცა არის ჩადებული, თუ კი ამით შეიძლება რამდენიმე ანალიზის გაკეთება, არ ვიცი, მაგალითად მე ვერ მოვახერხე. მე რას ვფიქრობ ეხლა, რომ ბიუჯეტი პირველ რიგში გამჭვირვალე უნდა იყოს და ეს ამაზე აღარ ვსაუბრობ, თალსახად უნდა იყოს გამჭვირვალე, მაგრამ ბიუჯეტი უნდა დაიგმოს იმდაგვარად, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის ყველა სატელევიზიო და რადიო არხს მისი ამოცანებიდან
დაუბრუნდეთ თანაბარი განვითარების შესაძლებლობა გქონდეს. პირველი ამისი გაკეთება შესაძლებელია თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ ვფიქრობ, რომ იგივე სამეურო საბჭო, რომელიც დაამტკიცებს ერთ გვერდზე თავმოყრილ მსხვილ ციფრებიან ბიუჯეტს, მას არ ექნება ამის მონიტორინგის საშუალება და ბიუჯეტი უნდა იყოს რაც შეიძლება დეტალური და კონკრეტული. და მეორე, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელმა აუცილებლად უნდა განავითაროს კომუნიკაცია დონორ ორგანიზაციებთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამისი უფლება კანონმდებლობით მას აქვს. გარკვეული რაოდენობით აქტივობით მუშაობენ ეხაც, თუმცა ეს ვფიქრობ, რომ არ არის საკმარისი და განვითარებაში რას გულისხმობ, შეიძლება რომ განვითარდეს იგივე თუნდაც საკადრო პოლიტიკის მიმართულებით, ანუ კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით, მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გამარჯვების მიმართულებით და რაც თავარია, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელი გარკვეული კომპონენტებით უნდა მუშაობდეს რეგიონებში უფრო აქტიურად და თუნდაც ეს შეიძლება იყოს მცირე ფორმატის ბიუროების სახით. აი ეს მიმართულება შესაძლებელია ძალიან მარტივად, რომ დონორი ორგანიზაციების ხარდაჭერით განხორციელდეს. უბრალოდ მე მაქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება საგრანტო პოლიტიკასთან მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს არის სფეროები, იგივე რეგიონული ბიუროები, ჩართულობა, კვალიფიკაციის ამაღლება, რომელიც დონორ ორგანიზაციების ინტერესის სფეროს წარმოადგენს. და ასევე სპონსორული მიმართულების უფრო გაძლიერება, ეხლა ამას ბუნებრივია უპირველეს ყოვლისა ყურებადობის გაზრდა ჭირდება და ეგრეთ წოდებული რეიტინგის გაზრდა და თალსახად ეხლა მხოლოდ ის, რომ ვიღაცა კომპანიებთან კომუნიკაცია აწარმოა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ თუ კი იქნები კარგად ყურებაში და კარგად გაყიდვადი იქნება საეთერო დრო, ამ შემთხვევაში თვითონ გაკითხავენ, ესე ვთქვათ, დამკვეთები. ასევე მინდა რომ აი ძალიან მოკლედ შევეხო ერთ საკითხს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის პრიორიტეტების საკითხი. გითხარით, რომ პრიორიტეტებზე მე მაინც ვფიქრობ, რომ ხა მე შეიძლება მქონდეს ჩემი მოსაზრებები, მაგრამ ეს უნდა განხორციელდეს რეგიონების და ყველა რეგიონის აქტიური ჩართულობით. ეხლა დეკლარირების დონეზე დეკლარირებული არის ისეთი პრიორიტეტები, რომელთა სრულად შეფასება და შესრულების შემთხვევაში უფრო კარგ დონეზე იქნებოდა ჩემი საზოგადოებრივი მაუწყებლობით, ვიდრე დღეს არის დეკლარირებული რაც აქვს. თუმცა რა უნდა დაემატოს ეხლა დაემატოს უნდა კონცეფციაში წარმომადგენელი ჩამონათვალი, ეხლა ამას აღარ გამიორდები აქ. იგივე საგამოძიებო მიმართულება, საინფორმაციო და პოლიტიკური თოქ-შოუების რაოდენობის გაზრდა, ისო ხარისხი უნდა გაიზარდოს, ცალსახად იგულისხმება ამ ყველაფერში. მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ იგივე საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუები მხოლოდ ერთი ადგილიდან უნდა კეთდებოდეს, იგივე ბიუროები, იმიტომ იმაშნია მნიშვნელოვნად, რომ საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუების რაოდენობის გაზრდა არეალის გაზრდასაც უნდა ითვალისწინებდეს. და დავასრულებ საკანონმდებლო მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო აუცილებლად უნდა მუშაობდეს იმ კანონმდებლობის სრულყოფაზე, რომელიც უშუალოდ უკავშირდება საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობას და რას გულისხმობ ამაში. სხვა არავინ არ შეიძლება იცოდეს იმ კანონმდებლობის პრობლემები, როგორც უშუალოდ იმ ჯგუფმა, ვისხაც ეხება ეს კანონმდებლობა, ხო? მოქმედი საზოგადოებრივი კანონი მაუწყებლობის შესახებ ბუნებრივია გარკვეულწილად დახვეწილი, თუმცა განსავითარებელია და კარგი იქნება თუ კი თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებლობის სამეურვეო საბჭო თავის თავზე აიღებს იმ ფუნქციას, რომ ის ნორმები, რომლებიც ეხება უშუალოდ მას, მოახდინოს ამისი პრაქტიკის ანალიზი, ბუნდოვანი ნორმების გამოვლენა, ესეთი კოჰეზიონური ნორმების გამოვლენა და ამისი სამუშაო შეხვედრების განხილვის შემდგომ ინიციირება საქართველოს პარლამენტში. აი მოკლედ ეს იყო და დანარჩენი კითხვებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კოლეგებო. მოგესალმებით. დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისათვის. იმდენად დეტალურად ისაუბრეთ, საკმაოდ რთულია მოვძებნოთ უკვე ჩვენ შეკითხვები, რომელიც გქონდა. მე კითხავდით ბოლო საკითხიდან, რომელზედაც ისაუბრეთ, უფრო მეტი დეტალი საინტერესო იქნება. მართალია თქვენ სამეურვეო საბჭოში არ გიმუშავეთ, მაგრამ გარედან რა პრობლემას ხედავთ კანონმდებლობაში, რა შეიძლება დაემატოს სამეურვეო საბჭოს, ან საკმარისია თუ არა ის უფლებამოსილებები, რომელიც კანონით აქვს მინიჭებული სამეურვეო საბჭოს, ანუ თქვენ საკმაოდ დეტალურად ისაუბრეთ, რა შეიძლება გააკეთოს სამეურვეო საბჭომ და თქვენი ხედვა გაგვაცანით, მაგრამ ეს უფლებამოსილებები საკმარისია იმისათვის, რომ თქვენს მიზნებს მიაღწიოთ.
გეტყვით, ჩვენ ვიცით, რომ ახალი სამეურვეო საბჭო სტატი განსხვავებული ფუნქციებით იმუშავებს, ხო? საკმარისია თუ არა, ვფიქრობ კი და რატომ? კანონმდებლობა საკმაოდ საინტერესო პარალელსავლებს სამეურვეო საბჭოს და დირექტორის ფუნქციებს შორის. ერთ შემთხვევაში თუ კი სამეურვეო საბჭოს განუსაზღვრავს დეტალურად ჩამონათვალ თავიანთი კომპეტენციის, რას აკეთებს დამოუკიდებლად და რას დირექტორთან ერთად. მეორე მხრივ, ხო, ერთგვარ სივრცეს ტოვებს ცარიელს, რომელიც უნდა შეავსოს სამეურვეო საბჭომ. მე ვფიქრობ, რომ სამეურვეო საბჭოს შეუძლია იმაზე მეტი საქმე გააკეთოს, ვიდრე მას კანონმდებლობით აქვს რეგლამენტირებული და რატომ? ჩვენ თუ დავაკვირდებით ახალ ნორმას, რომელიც უნდობლობის გამოცხადებას გულისხმობს, ხო, და რომელიც დგება ორ შემთხვევაში, თუ კი პრიორიტეტები ვერ შესრულდება და ბიუჯეტი ვერ შესრულდება. დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ კონცეფციაში ერთიანად წარმოადგინეთ მართლა ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ კანონმა მოიტანა ერთი საზოგადოებრივი მაუწყებელი აჭარის ტელევიზიის ჩათვლით. სწორედ ამ მიმართულებით მინდა კითხოთ. მე მომისმენია თქვენი კომენტარები, რომელსაც მე დიდწილად ვეთანხმები აჭარაში განვითარებულ მომენტთან დაკავშირებით, როგორ დაკომპლექტა იქ. როგორ წარიმართა საერთოდ კანონის განხორციელება. აჭარის შევალთა საბჭოს გულისხმობს. დიახ, შევალთა საბჭოს გულისხმობს. აჭარას აქვს ერთი ეგრეთ წოდებული კვოტა ამ სამეურვეო საბჭოში და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან სწორ არჩევანს გააკეთებს. თუ ამ გზის და ზოგადად თქვენ თუ მოხდებით არ აქვს ნებისმიერი კვოტით აი ამ სამეურვეო საბჭოში, თქვენი თანამშრომლობა მინდა დავინახო, როგორ იქნება აჭარის ტელევიზიასთან, აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელთან. და პრინციპში თქვენი შეფასებებიც მინდა კიდევ ერთხელ მოვისმინო ამ პროცესთან დაკავშირებით. მადლობთ. კი ბატონო. ეხლა მრჩეველთა საბჭოს დაკომპლექტებას რაც შეეხება, ის გადაწყვეტილება რაც იქნა მიღებული, რომ იყო არასწორი ჩემის აზრითაც, ფაქტია რომ დადასტურდა გუშინ გადაწყვეტილება გამოვიდა სასამართლოს მიერ, რომ გაუქმდა იმ ორი კანდიდატის ესე რომ ვთქვათ არჩევის პროცესი. კი, გუშინ გაუქმდა, ხო. სავარაუდოდ უმაღლეს საბჭო გაასაჩირებს როგორც საჯაროდ განაცხადეს, მაგრამ ანუ ამით თვითონ ნათქვამია, ასე ვთქვათ, პასუხი, ხო? ეხლა რაც შეეხება შესაძლო არჩევის შემთხვევაში ჩემს თანამშრომლობას საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასთან და რადიოსთან, გეტყვით, რომ პირველ რიგში შევესწრებოდი, რომ საკანონმდებლო ნორმები, რომლებიც არის ბუნდოვანი ამ ეტაპზეც, იმის დახვეწაში მიიღო მონაწილეობა იმაში, რომ რადგანაც აჭარის ტელევიზია და რადიო არის ცალკე საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საზოგადოებრივ მაუწყებელსა და აი ამ ცალკე საჯარო სამართლის იურიდიული პირის შორის ურთიერთობა დარეგულირდეს სპეციალური ნორმებით. მე არ გულისხმობ ახალი დოკუმენტის შემუშავებას, უბრალოდ არსებული დოკუმენტები, რომელიც ბიუჯეტის შემუშავებას ეხება, პრიორიტეტების შემუშავებას ეხება, შეთანხმებას ეხება ეგრეთ წოდებულს, უნდა მოხდეს იმდენად პროცედურულად კონკრეტიზაცია ამისი, რომ არ იყოს იმისი შესაძლებლობა ლავირების, თუნდაც რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, როცა შეიმუშავოს ბიუჯეტს, როდის წარადგინოს, როდის განიხილავს, სრულება უნდა ბიუჯეტში, ამ ბიუჯეტი რა დოზით უხეშად ვთქვათ უნდა დაამტკიცოს სამეურვეო საბჭომ. ეს კანონში პირდაპირ აღარ წერია, ანუ რა დეტალურ ბიუჯეტს ამტკიცებს სამეურვეო საბჭო თუ კონკრეტულ ანუ ციფრს დაამტკიცებს უხეშად რო ვთქვათ. თან ძალიან საინტერესო. თუ მოხდებით ისეც არ დაამტკიცებს, როგორც წამოღებული გაქვთ ახლა, ხო? ხო. თან რომელიც გაქვთ, ისეთის და ხო, არა, შეუძლებელია. ეხლა ამას ბიუჯეტი არ ქვია, მაგას პირდაპირ გეტყვით, რა ვერ შეიძლება ერქვას, რომ არ გითხრათ სიმართლე არც მინახავს ამისთანა ბიუჯეტი, რაც ეხლა მე ვნახე საზოგადოებრივი მაუწყებლისა, რამდენიმე შეიძლება 32 მილიონი დაახლოებით იყოს 5 ციფრა წარმოადგენთ 6. ანუ ეს არის რაღაცა ნონსენსი, მაგრამ აი აჭარის ტელევიზია და რადიოსთან მიმართებაში მე შევეცდები იმას, რომ იგივე თუ კი დაჭირდება კარგი გაგებით ლობირება, ანუ ინტერესების დაცვა გარკვეულწილად სამეურვეო საბჭოში, მე ვიქნები ამის განმახორციელებელი აუცილებლად განსაკუთრებით გულისხმობ საკანონმდებლო დონეზე და პროცედურების დონეზე. სხვა ეხლა რა ვიცი, ამ შემთხვევაში ის არის ცალკე საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ყავს თავის მმართველი ორგანოები და არ მიმაჩნია სწორად, რომ რაღაცეთი კონკრეტულ საკითხებში უნდა ჩაერიოს სამეურვეო საბჭოს წევრი, იმიტომ რომ ეს არ არის კომპეტენციით არის განსაზღვრული დავუშვათ და არ ჩემი ინტერესის სფერო არ იქნება ბუნებრივია. რო ყოფილიყო ჩემი ინტერესის სფერო აჭარის ტელევიზია და რადიო საკითხებზე მუშაობა, მე ვიქნებოდი იქ კანდიდატი და არა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში.
ბატონო გენო ესე შეკითხვა მაქვს. თქვენ სტრატეგიაში გიწერიათ რომ მართლობითი სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს იმგვარად რომ სატელევიზიო და რადიო არხები ერთიანი სტრატეგიის პროექტებში უნდა დამოუკიდებლად გაძლიერდეს. აი ეს როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ რა არის თქვენი ხედვა აი ამ მოკლედ. გეტყვით, აქ რაღაცა საინტერესო მოდელია, ხო? უყურეთ ახლა ბატონო ზვიად, ესე იგი არის რამდენიმე სატელევიზიო არხი, რამდენიმე რადიო არხი და ერთიანი მენეჯმენტი. რომელსაც ბუნებრივია შეიძლება თავის სტრუქტურული ერთეული ყავს აი ამ ცალკეულ არხებზე, მაგრამ რამდენად ეფექტურად ვითარდება გარეთ შეფასებით კარგად ჩანს ძირითადად მაინც საზოგადოებრივი მაუწყებელი აქტიურობს პირველი არხების მიმართულებით რადიო და ტელე და სხვა დანარჩენი რამდენად სპონტანურად ვითარდება ამისი მაგალითია თუნდაც პირველი კავკასიური. ხო, როდესაც არანაირ სტრატეგიულ დოკუმენტში არ ჯდებოდა ეს მართველი რგოლი ისე წეხებულოს გადაწყვეტილებას რომელიმე ერთი არხის მიმართულებით დავუშვათ რომ სულ არ ითვალისწინებს სხვა თუნდაც რადიოს ან ტელევიზიას რა ჭირდება განვითარებისთვის. გულისხმობ რას რომ ეს ერთიანი სტრატეგია ზოგადად რომელიც იარსებებს ხო უნდა ითვალისწინებდეს რას პროგრამულ ნაწილშიც და ბიუჯეტის ნაწილშიც ამოცანების შესაბამისად დაფინანსების გათვალისწინებას იგივე მეორე არხისთვის თუნდაც იგივე დავუშვათ სხვა არხებისთვის და ითვალისწინებდეს იმ საკადრო რესურსს, იმ ტექნიკურ რესურსს, რაც მას ჭირდება კარგად განვითარებისთვის. და რა ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, რომ ყველა არხი საზოგადოებრივი მაუწყებლის ღირებულება და მნიშვნელობა იმით არ უნდა შევაფასოთ, რამდენი არხი ექნება მას, არამედ იმით, რომ მისი ყველა რესურსი უნდა მიიღოს ყველა მოქალაქემ, უბრალოდ მაქსიმალურად ყველამ, რაც შესაძლებელი იქნება, ხო? ეხლა რა არის ლოგიკა იმაში, რომ შეიძლება პირველი არხი უფრო მეტი დაფარვის ზონით, ანუ ტექნიკურად უფრო ძლიერია, ვიდრე თუნდაც მეორე არხი, ხო? რა არის საინტერესო ეს ჩვენთვის. წვდომა ყველას უნდა ქონდეს თანაბარი, მე ვფიქრობ და განვითარებას გულისხმობ ამას. თუ კი საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს ბიუჯეტი, რომელიც რაღაც პროპორციულად ნაწილდება დაგეგმის დროს იმავე ბიუჯეტში, რომელიც საჯაროდ არის გამოქვეყნებული, უნდა ჩამდეს რა არის გათვალისწინებული კონკრეტული არხებისთვის და არა ისე რომ ზოგადად არის ციფრები მოცემული და შესაძლებელია ან დირექტორი ან სხვა ადამიანები წყვეტენ უკვე პრაქტიკულ აღსრულების დროს თუ ვის რამდენი თანხა გამოიყონ. იგივე მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია განვითარება ტექნიკური რესურსები, მოგესალმებით მედიისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონეა, ხო? ეხლა რომელ არხს რამდენი ტექნიკური რესურსი ჭირდება, ეს ბიუჯეტის დამტკიცების დროს უნდა იქნეს გათვალისწინებული, სტრატეგიის მომზადების დროს უნდა იქნეს გათვალისწინებული და არა მაშინ, როცა დამტკიცებულია რაღაც მუხლები უკვე და შემდგომ უკვე მუშაობის დროს ვიღაცა ჩათვლის რომ პირველ არხს ჭირდება მაგალითად 5 მილიონი და მოდი მეორე არხს ამ ეტაპზე ეყოფა თუნდაც 3 მილიონი. ანუ იგივე ეხლა როცა დაემატა ახალი მაუწყებლები, ხო ეს აჭარის ტელევიზია და რადიო, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ კანონმა გაითვალისწინა არანაკლებ 15%. თუ კი აღმოჩნდა რომ იგივე ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით ჭირდება უფრო მეტი დაფინანსება იმას, ხო? რა სამეურვეო საბჭო არ უნდა იყოს ლობისტი იმისი რომ თანხების მოძიებაში დაეხმაროს იმ აუწყებელს, რომელიც მიმულია მასთან. ნუ პრინციპულად მანდ ალბათ ერთიანი ხედვა უნდა იყოს ციფრული მაუწყებლობაზე გადასვლა, ეს ერთი სამაუწყებლო სივრცეა, ხო? თავისთავად. იგივე თანაბარ განვითარებას გულისხმობდი ამისი, რომ მენეჯმენტი უნდა იყოს იმდაგვარად, რომ თანაბარი განვითარების საშუალებებით ისე არ უნდა გამოვიდეს, რომელიღაცა ტექნიკურად ძლიერია და რომელიღაცა მეტნაკლებად ძლიერია, ან სუსტია თუნდაც. მადლობთ, მოგესალმებით. თქვენ დაიწყეთ თქვენი პრეზენტაცია დღეს იმით, რომ ბრძანეთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის დღევანდელ მდგომარეობაში მაინც ძირითად პრობლემად ძირითად მიზეზად ამ პრობლემების გესახებად ცუდი მენეჯმენტი. მე მესმის, რომ თქვენ იურიდიულ ჭრილში უყურებთ პროცესებს, მაგრამ მაინც მინდა რომ ეს მომენტი არ გამოგვრჩეს, აი პოლიტიკურ მდგენელს როგორ შეაფასებდით თქვათ იმ პრობლემებში, რაც მუდმივად ქონდა საზოგადოებრივ მაუწყებელს. მადლობა. კი ბატონო, გეტყვით. ეხლა საზოგადოებრივი მაუწყებლის მე სხვაგვარად ვუპასუხებდი ამ კითხვას, რაც რამდენად გამომივა თავისუფლება პოლიტიკური გავლენებისგან, ხო? ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, თუმცა რამდენადაც საზოგადოებრივი მაუწყებლის იგივე სამეურვეო საბჭოს ფორმირების პროცესში პოლიტიკური პარტიები პირდაპირ ფორმით ღებულობენ მონაწილეობას, გამოდის, რომ თავიდანვე კანონმდებლობა გარკვეულ დოზით უშვებს ამას. რომ გარკვეული ჩართულობა აქვთ პოლიტიკურ სუბიექტებს, ხო? თუნდაც ის რადგანაც რომ იგივე მეორე არხი პოლიტიკური შეთანხმების საგანი იყო თავის დროზე, მისი გაკეთება ინფორმატით რომ ინფორმატიზაცია არსებობს. ის რომ გავატონია რომ იყოს დამოუკიდებელი პოლიტიკური გავლენებისგან, თუნდაც ახალ შემთხვევაში გასულ პერიოდზე ფაქტია რომ ამისი პრობლემა იდგა თუნდაც იმითი რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არხებსაც ქმნიდა პოლიტიკური იდეოლოგიიდან გამომდინარე, ხო? ეხლა ამისი მაგალითი არსებობს და ეხლა დეტალებში აღარ შევალ. ქმნიდა აკეთებდა მენეჯმენტების გადაცემას რაღაც სტრატეგიული მიზნებიდან გამომდინარე, მერე დახურვას და ასე შემდგომ.
ახალი შემთხვევაში რა შეიძლება მომავალში ხო? ვფიქრობ რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობა, ხარისხი დამოუკიდებლობისა პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული იქნება სამეურვეო საბჭოს წევრთა ვინაობაზე, სუბიექტებზე. რამდენად დამოუკიდებელი სუბიექტები ეყოლება მას. იმიტომ რომ თუ კი დამოუკიდებელი ვერ იქნება სუბიექტი, შესაძლებელია შერჩევის, ეხლა ამ ეტაპზე და შემდგომ არჩევის დროს იყოს დამოუკიდებელი სუბიექტი, ანუ არ იყოს პოლიტიკური იდეოლოგიებით გაჟღენთილი, მაგრამ აღმოჩნდეს რომ შემდგომ მოექცეს გავლენის ქვეშ. ანუ ვიღაცა ესეთი პოლიტიკური სუბიექტების, ხო? ანუ თუ კი იქნება კარგად შერჩეული სამეურვეო საბჭო, მე ვფიქრობ, ეს იქნება ყველაზე კარგი გარანტია. არც ერთი საკანონმდებლო ნორმა მე ვფიქრობ, რომ ამისი დაცვის მექანიზმს ვერ შექმნის უბრალოდ. ვერ შექმნის იმას, რომ რაღაც საკანონმდებლო ჩანაწერი არსებობდეს. ეხლა ის რომ არსებობს უნდობლობის გამოცხადების უფლება, ხო? საკითხის აყენების უფლება. კი ბატონო, ეს გარკვეული მექანიზმი პრინციპში არის. მაგრამ იმიტომ არ შეიძლება უნდობლობის გამოცხადება, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ასე ვქოთ, გარდა ორი საკითხისა რაიმე შეცდომას დაუშვებს. პრიორიტეტები და ბიუჯეტი. ეხლა იქ თუ ვიღაცას პრეტენზია ექნება, რომ პოლიტიკური გავლენები აშკარად იგრძნობა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, ამისთვის ვერავის ვერ გამოუცხადებს უნდობლობას, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. ეს არ იქნება პროგრამული პრიორიტეტების დარღვევა? ხო, ნუ თუ პროგრამულ პრიორიტეტებში კარგად იქნება ეს ყველაფერი გაწერილი, მაშინ კი გეთანხმებით. ეს საბჭოს საქმეა. დავისთავად. არის სხვა კითხვა? დიდი მადლობა.